მოკლედ დავიწყეთ ახლა მუშაობა. უნდა მივიდეთ აქვე არის ქარხანა რაღაცა და უნდა დავიწურდოთ. მე მგონი პირველი მოვედი, აბა ვნახოთ. ღია ჩანს კომპანია და ეხლა გვინდა ჩვენ რეფერენცი, რომელიც WhatsApp-ზე მოგწერა ბატონმა დისპეჩერმა. ოფისი გვინდა, სადაც დავრეგისტრირდებით ან აპარატი. აი ხარი აპარატი. აი ეს არის ახლა რაზეც შევდივარ სასწორი. ამ სასწორზე გწონის. აი ეს არის ჩვენი დამარეგისტრირებელი, სადაც უნდა დავრეგისტრირდეთ. და მოკლედ აი ესე ავირჩევთ ენას ინგლისური და შევიყვანთ ნუმერ რეფერენს, რომელიც გამოგვიგზავნა დისპეჩერმა. ასე ვთქვი. ჩვენი მანქანის ნომერი ამოგვიგდო, წავიკითხავთ თუ სწორად და მე ვიწერს ინსტრუქციას. აჰა. და გვიბეჭდავს ახლა ჩვენს ბილეთს, ტიკეტს რა შესასვლელს. დააფიქსირებს მისაბმელის ნომერს, ჩვენს წონას, კომპანიას და ასე შემდეგ. ანუ ამ მანქანას ახლა გუშინ აქვს უკვე რეგისტრაცია გავლილი. უბრალოდ ჩვენ დავადასტურეთ რა, ახლა რომ მოვედით და ყველაფერი კარგადაა. აგე რაღაცა ნომერი მოგცა. ამან უკვე აგვინდა. ორი წერია ზედ ამ ნომერზე და ამის საშუალებით ეს ორი არ ვიცი რა არის, ალბათ შესასვლელი რა შენობის. ბევრი შენობები ჩანს და ალბათ შენობა საწერია 2. და იმ შენობაში გვაქვს ჩვენ დაგვერთვა. წავედით მაშინ მოვძებნოთ შენობა ნომერი 2. მანქანები არ ადგას. ეს ტრიგი არ უნდა იყოს, მაგრამ შეიძლება შიგნით იყოს რომელიმე შესული. აი სტოპ ნიშანი, ეგ გავაჩერებ, ფეხი წავა და დავრეგისტრირდები ახლა. Trucks, white hair and drivers please report to the loading office. Okay, bro. ეს დაკოფილს არ უნდა ვტოვებდი, მაგრამ იყოს რა გაწდეს მანქანა. Morgan? I have a loading here. Rückwärts. Here? Yeah? Yes. Okay. Სეგი. კარიც გაგვიხსნეს. ეხლა მოვალა ისე და უკუსვლით უნდა შევიყვანო მანქანა შიგნით. აი არიგი არა, იმედია. მალე ჩავტვირთავთ და როგორც იქნება ავდგები და დავეშვები ახლა დაცლის მიმართულებით, თორე უკვე ტვინი მომეწყნა. დილაუთენია, კაროჩა წინ და უკან. სირბილი ისეთი პონტია რა. როგორი Mercedes-ი ყავ გერმანულს, AMG. Wow. Francia, Colombia, me gusta. Francia, Colombia, me gusta. Uno también, sí, Un, dos, tres, luego. Also der Stadt gesagt, die haben keine Karten mehr. Nein, die haben auch umgestellt.
that we must take 2 more at front packet. We put this both the left and right side and ours in the middle, 2 packet and 6 packet at back. Long one, yeah? 6 meter and the second upload we put on the left side at back. ყველანაირი რკინები აქვს, ნახე როგორ არის დაპეწკილი. სულო და გულო. მე დავიწყებ, რაღაც დავაბრავ. 4 წელს გავუკეთე პაკეტს და მე მაკეთ რო დაამთავრებენ, მაკეთ გადმოვალ. ეგან მეძინებოდა და მუშაობაში გამოვხიზნდი საგაიბო. ეხმაროთ ჩვენ ცოტა ამ კაცმა არის ის კამერა რომ აქვს და გონი ამობს გიჟიაო თავის თავს ელაპარაკებაო აჰა აბა გადავუჭიროთ შემდეგიც ხვედები დამიძველდა ბიჭო დაძველდა ახლები უნდა ეს არ შეიძლება გაწყდეს გზაში სიო მოკლედ მორჩი ახლა დავამაგრე ყველაფერი და აი გრეზინებიც გავუკეთე. იმიტომ რომ ეს რკინები არის ახალი. და აი ეს სამაგრის თავებმა რო არ დახაზოს ესენი დაჭიმვის დროს გავუკეთე აი ეს რეზინები რა. ამათაც კი მითხრეს, მაგრამ ისეც უნდა გავუკეთო ესეთ ახალ რკინებს, იმიტომ რომ ამისგან ამზადებენ რაღაცა ნაწილებს. შეიძლება ძალიან ძვირიანი ნაწილი დაამზადონ. და ეხლა შენ როდესაც აი ეს რეზინის გარეშე გავუკეთე და დაიხაზა ის ნაწილი დაიბრაკება სავარაუდოდ და ვის მოსთხოვენ მძღოლს. Yes, do you have long metal? How do you open? Long metal which I don't have. Okay, I will take my. Okay. მეგობარი რა მძღოლია რა ჩაულებრივი და ჭერის გახსნა უნდა ვერ ახსნის ეთყობა ახალია და მივეხმაროთ თან ორნი არიან ეთყობა პირველად მოუწიათ ესეთი დატვირთვა და კინაც არა აქვს დასაცნელი არა სამაგიეროდ ჩვენ გვაქვს აგერა რაღაც ესე არა მე როგორ დაკეტავენ მე უნდა წავიდე და ალბათ რაღაცით დაკეტავენ რა. კინის ქარხანა არის ბოლო რაღაცა ექნებათ. This one. Huh? I will show you. Opa. Huh? What? I don't understand. Open it. ესე იგი, აი ესე და აჰა. give me. Da. Oh. Yeah. Oh. This one. Oh. Yes. Huh? What's a diver telling us? It's okay, maybe, yeah?
Probably it's the max. This is all. This is the max. Okay, so I go. Ciao. Opa. Met weer გაიხსნა და. რა მე მგონია ყოფა რანაირი პრინციპი არის, რანაირად გადაიშალა. ეს რა ვიცი. You welcome. You welcome. ეს რაღაც არ მოძრეს. ძალიან ის არის ალბათ. უხარისხო პრინციპია რა. ძალიან ძველი არა ჩანს, მაგრამ ეთყობა რომ რაღაცა ვერ აქვს ისე რა. აი პრინციპი ეს არის ძმაო. ადრე მყავდა ესეთი. ძალიან მაგარია. ნუ მაგარი რა ხარისხი კაი აქვს ეხლა თუ არ გააფუჭე და პაგრუში კი თუ არ დაატაკე ისე რა ვიცი. პრობლემა არ აქონია ჯერ არც ამას და არც წინა პრინციპს. აჰა. ესეც ეგრე. სიო, სწავლეთ. სურათი გადაღებულია. საბუთი მოგწეს და გასვლისას ახლა კიდე უნდა ავიღოთ სხვა საბუთი რა, CMR ზედნადები. ამით საბუთით. ეგ არის. მოვქოქოთ. Yeah, I What? Ah, left side. Okay, thank you. Ciao. Короче, ესე კარი ხო გაიხსნა რა, ბოლომდე ხო უყურებდი ხლა რომ გავეტევოდი და წითელიანთო შუქნიშანი. ნუ აი ფორმალობა არის ხო აზე ხარ და კაცმაო, სად მიდიხარ? აი გერმანელი რა არის მაინც რა, სანამ ისა ბოლომდე თუ წესი არ დაიცვა და ისა, ნუ ეგრეც არის ახლა უნდა დაიცვა რა, წესი, იმიტომ არა უნდა დაიცვა. ეხლა მე რო ქართველი ვარ, ცოტა ისა მაქვს რა, სისხლში რომ აი წესი და რაღაცა, მაგრამ გერმანიაში ეგეთი რაღაცა არ შეიძლება რა, იმიტომ რომ ჯერაც ერთი ტეხავს რა, რომ ვიღაცა ჩამოსულად ვითვლები რა მე და წეს რო არიცავ და ისეთი პონტია რა, უხერხულიც არის რა, შენთვის თუ ასე ფიქრებს ახლა ვიღაცა. ეხლა ერთი წესი არ დაიცვა, ორი არ დაიცვა და მე მესამეს არ დაიცვავ და რაღაცა ცუდი ხდება ხო? მაგიტო არის წესები გამოგონილი. აჰა, აი სასწორიც არის წონი საით და უყურე, ეს არის 27 ტონა ვართ ახლა. ავიღეთ ამ საბუთს და აი აქ სკანერი, დავასკანეროთ. აჰა, სიო. აი გითხრა გოდი. ჩვენი მანქანის ინიციალები, ჩვენი ნომერი, ექსპედიცია, დათანხმებით. აჰა, სიო. საბუთებით დაგვიბეჭდა. ერთ წელი დარჩა. ოპა. აჰა. აი ჩვენი საბუთები დავდოთ რა. აბა, კარგად ჯიგო. წავედით. ეხლა ამ საბუთებში ჩავარტყავ ბეჭედს, ჩემ ბეჭედს რა. გავაჩერებ და გავუგზავნი ამ სურათებს ჩემ დისპეჩერს. სად გავაჩერებ მანქანა ეხლა? პატარა მანქანა გამოდი. ჩერებ პარკინგზე. ნახე ტრაილერები რამდენი მოდიან, შეხედე. ხო. კიდევ კარგი ამ რიგში მე არ მოვყევი, ა? კაი, გამარჯობა ბიჭებო. ეხლა ისინი როდის გამოვლენ იქიდან? ალბათ 1-3-4 საათი მინიმუმ და ოღონდ ეხლა მოვედით დაცლის ადგილზე და აი შაბათი. შემოვედი, ჭერი გადაუხსენი. გვედებით ავხსენი და მაქვს ორი დაცლა. პირველი აქ ნახევარი და ნახევარი იქ რა მეორე კომპანიაში. ვანიშნა. კოლეგამ რო კარგიაო. ჩავიდეთ და შეგახედეთ ახლა როგორ ცლიან. როგორი გოგონა ყავს დამწრელი.
არა რა არ მომწონს ახლა მე ეს ამბავი ეს ხალი ვიცი მარტო მე კუხნაში ხალი რო კუხნის გარეთ გამოვადა ესეც საქმეს დაიწყებს ხო იცი რა ქვია მაგას ჯაჭვი ყოფილა თურმე გრძელი ძა გამოექცათ ეთყობა ეს კუხნიდან ეხლა შემოვოდი მეორე კომპანიაში და პირველად ვარ აქ გავხსნი ეხლა ჭერს აუ ნახე როგორ შემოვაყენე იმენა ნამდვილი პროფესიონალი ვარ რა ეხლა გადავხსნი ჭერს ამ ღვედებს ავხსნი და ამასაც ჩამოცლიან ამ კომპანიაში ნახე რა ხელა ქარხანა ბოლო კი არ უჩანს ეხლა უნდა დაველოდო რა რომ მორჩება ეს რკინები ზედ რაზეც დეოს არის ფიცრები და მაგ ფიცრების აღება მომიწევს ეგ ააკიდე ჩემი საქმე რა ამ კალათში ან სადმე ჩავყრი ეხლა ამ ფიცრებს ჩავყრი ჭერს დავკეტავ კარს და მე უკვე ავიღებ საბუთებს. ნუ დღეისათვის სულ ეს იყო. რაც ამ ვიდეოში მინდოდა მენახებინა და დროებით